გამოცდების ეროვნული ცენტრი სააპელაციო განაცხადების მიღებას იწყებს. არჩევნის შეტანა შედეგები თუ კმაყოფილო ნებისმიერ აბიტურიენტს და მაგისტრანტს შეუძლია განაცხადების მიღება დილის 10:00-დან დაიწყო. შედეგების გასაჩივრება კი 14 აგვისტომდეა შესაძლებელი. სააპელაციო განაცხადების მიღება შეიძლება როგორც დედაქალაქში, ისე რეგიონებში. თბილისში ასეთი ცენტრი ტექნიკური უნივერსიტეტის მე-6 კორპუსია, რაიონებში საგანმანათლებლო რესურს ცენტრები. ერთიანი ეროვნული გამოცდები 2010 პირველიდან 23 ივლისამდე მიმდინარეობდა. გამოცდების ეროვნულმა ცენტრმა შედეგები სგამოქვეყნება 8 აგვისტოს დაასრულა. Განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მოადგილე მაგაკი სეფერთელაძემ საერთაშორისო კონკურსის ალიანტე 2010-ის გამარჯვებულები დააჯილდოვა. პორტატული კომპიუტერი საჩუქრად 15 მოსწავლეს გადაეცა. ალიანტე საერთაშორისო კონკურსზე, სადაც ახალგაზრდები მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ნატოს უსაფრთხოებისა და საერთაშორისო ურთიერთობების საკითხებში საკუთარ ცოდნას წარმოაჩენენ. ძალს პირველად კონკურსის ფინალი ნატოს არაწევრ ქვეყანაში, საქართველოში ჩატარდა. დაჯილდოების ცერემონია განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში გაიმართა. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში სწრაფვის ჟამს ქართულმა ახალგაზრდებმა სხვა ნატოს წევრ ქვეყნებისგან განსხვავებით გამოავლინეს ძალიან დიდი ცოდნა და გამარჯვებული 7 გუნდიდან ზუსტად 5 არის ქართული გუნდი, რაც ფრიად მისასალმებელია. ეს არის უნიკალური საერთაშორისო კონკურსი, რომელიც მონაწილეობს ახალგაზრდები 15-დან 19 წლამდე. ამ კონკურსში მონაწილეობს საქართველო და ნატოს წევრი 13 ქვეყანა. წელს პირველად საერთაშორისო ფინალი ჩატარდა საქართველოში. სადაც გაიმარჯვა 10 ქართულმა მოსწავლემ. დიდი მადლობა გადაუხადოთ საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს ამ ახალგაზრდების ხარდაჭერისთვის, კონკურსის ხარდაჭერისთვის და ახალგაზრდების კიდევ ერთხელ წახალისებისთვის. საჩუქრები გადმოაქციეს კომპიუტერების, ეს დააწესა სამინისტრომ, განათლების სამინისტრომ. როგორც თვითონ პროექტის ჯილდო, ეს იყო ტური პოლონეთში, 8-დღიანი ტური. რომელიც შედიოდა სხვადასხვა ბაზები, სამხედრო ბაზები. ეს იყო შემეცნებითი პროგრამასავით, ჩვენ გვაჩვენეს სხვადასხვა თანამედროვე სტრუქტურა, გვაგვაცნეს ისტორია სხვადასხვა ქვეყნების. ტრაგედიით დასრულდა მინსკში მიმდინარე დსთ-ს ღია ჩემპიონატის საჰაერო შოუში ჰაერში მანევრირებისას 74 წლის გერმანელი პილოტი გიუნტერ ციმერი ნესტეროფის ყულფის ბოლო წრის შესრულების დროს ჩამოვარდა. ჯერჯერობით უცნობია რა მომთხונה გამოსწილ პილოტს ტექნიკამ, ამინდმა თუ ჯანმრთელობამ. გიუნტერ ციმერი მსოფლიოში ერთ-ერთი იყო იმ ცირერიცხოვან პილოტებს შორის, რომლებსაც ამგვარი მანევრის შესრულება შეუძლიათ. ექსპერტების ვარაუდით, რომლებიც ფრენის დროს კადრებს სწავლობენ, კატასტროფის მიზეზი პილოტირებაში დაშვებული შეცდომაა. В начале несколько секунд всеобщего шока, а потом к объятой пламени машине, упавшей примерно полукилометра. Оказался буквально через 3 минуты после падения. Вот он заливает языки пламени из бронзбойта, но спасти. 65 წლის წინ 9 აგვისტოს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ნაგასაკი დაბომბა იაპონია. მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ტრაგედიას იხსენებს. ნაგასაკში გამართულ ცერემონიალს 32 ქვეყნის წარმომადგენელი ესწრება. შეერთებულმა შტატებმა 3 დღის წინ 65 წლის თავის აღსანიშნად ჰიროსიმაში დელეგაცია გაგზავნა, თუმცა დღეს ნაგასაკში შტატების არც ერთი წარმომადგენელი არ გამოცხადებულა. ტოკიოში შეერთებული შტატების საელჩოში განაცხადეს, რომ ელჩმა ცერემონიაში მონაწილეობა დატვირთული სამუშაო გრაფიკის გამო ვერ შეძლო. შეერთებული შტატები მეორე მსოფლიო ომის დროს ატომური იარაღის გამოყენებას ომის შეჩერების მიზნით ამართლებს. 1945 წლის 15 აგვისტოს იაპონია დამარცხდა და მეორე მსოფლიო ომიც დასრულდა. ნაგასაკში ატომური იარაღს 80,000, ჰიროსიმაში კი 140,000 ადამიანი ამსხვერპლა. ჩრდილოეთ კორეა მეთევზეთა გემი ეკიპაჟთან ერთად საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით დააკავა. გემი სამხრეთ კორეის დროშის ცურავდა. დაკავებულებს შორის 4 სამხრეთ კორეელი და 3 ჩინელი მეთევზეა. ოფიციალურმა სეულმა ფხენიანს გემისა და მეზღვაურების დაუყოვნებლივ გათავისუფლება მოსთხოვა. ჩრდილოეთ კორეამ საზღვაო საზღვარზე წურთნების დაწყებასთან დაკავშირებით სეული ჯერ კიდევ გასულ კვირას გააფრთხილა. ფხენიანმა სამხრეთ კორეის სამოქმედო გემებს მოუწოდა საზღვაო საზღვრიდან შორს გაჩერებულიყვნენ. გასული წლის აგვისტოში ფხენიანმა ჩრდილოეთ კორეის კუთვნილ წყლებში უკანონოდ გადასვლის გამო დააკავებული 4 სამხრეთ კორეელი მეთევზე გაათავისუფლა.